Ხუტა რობაქიძის საქმის ახალი დეტალები. Რობაქიძის ოჯახი ირაკლი ოქრუაშვილის, გიორგი ღვინიაშვილის და კიდევ რამდენიმე ყოფილი მაღალჩინოსნის დასჯას სითხოვს. Პარალელურად ცნობილი ხდება, რომ ფირის ექსპერტიზის შედეგი, რომელსაც ბრალდებულები ამერიკის შეერთებული შტატებიდან ელოდებოდნენ და რომელიც გავრცელებული ინფორმაციით FBI-ის დასკვნა იყო, სხვა ორგანიზაციის აღმოჩნდა. Არის თუ არა სპეცოპერაციის ამსახველი 10-წუთიანი ფირი უწყვეტი? Დეტალებს ბელა ზაქაიძე არკვევდა. Ხუტა რობაქიძის საქმეზე ბრალი შესაძლოა კიდევ რამდენიმე ყოფილ მაღალჩინოსანს წაუყენონ. Ამ ინფორმაციას პროკურატურაზე დაყრდნობით ხუტა რობაქიძის მამა ავრცელებს. Პროკურორი გამოძიების ახალ დეტალებს არ აკონკრეტებს, თუმცა ამბობს, რომ სასამართლოს პარალელურად პროკურატურაში საქმის გამოძიება აქტიურად მიმდინარეობს. მოცემული საქმიდან გამოყოფილი არის სხვა სისხლის სამართლის საქმე, რომელიც გულისხმობს პოლიციის სხვა თანამშრომელთა მიერ სამსახურებრივი უფლებამოსილების გამოყენებას, უფლებამოსილების გადამეტებას, ასევე იარაღებთან დაკავშირებით, რომლებიც შემთხვევის ადგილზე მოტანილ იქნა პოლიციის უცნობი თანამშრომლების მიერ გარკვეულ ეპიზოდებთან დაკავშირებით და ამ საქმესთან დაკავშირებით მიმდინარეობს საგამოძიებო მოქმედებები. სამსად გრძელდება გამოძიება ამ კუთხით. ვინიაშვილს გეტყვით, წერეთელს გეტყვით, ადეიშვილი, ოქროშვილი, ესენი სულ დასახელებული იქნება და ამის მოწმეები გამო. წერეთელი იყო მაშინ ირაკლი წერეთელი დიდუბე ჩუღურეთის პროკურორი. და ვინიაშვილი იცით რაც იყო რა და ადეიშვილი და ოქროშვილი. ანუ ბრალს წაუყენებენ? რა თქმა უნდა, უნდა წაუყენონ ბრალი. მე მაქვს ინფორმაცია ერთი პროკურატურიდანაც და მეორე საქმეში არიან თვითონ ჩართული ესენი. ეს განცხადება სოსო რობაქიძემ თბილისის საქალაქო სასამართლოში გააკეთა, სადაც რობაქიძის საქმეში ბრალდებული შინაგან საქმეთა სამინისტროს ყოფილი მაღალჩინოსნების პროცესი კიდევ ერთხელ გადაიდო. სასამართლოს ხდომის გადადების მიზეზი ამჯერად გურამ დონაძის ადვოკატის გამოუცხადებლობა გახდა. ჩემი ადვოკატი არ მოვიდა, მაგრამ მე თანხმობა განვაცხადე, რომ ჩატარებულიყო ხდომა და მოსამართლე. არ ვიცი, ერთ-ერთ ადვოკატს შეუჩერდა უფლებამოსილება. ბოლოს სასამართლო პროცესი რამდენიმე თვით კვლავ ბრალდებულების ადვოკატების შუამდგომლობით გადაიდო. ბრალდებულები ამერიკაში გაგზავნილი ფირის ექსპერტიზის შედეგებს ელოდებოდნენ. თავდაპირველად მათ განაცხადეს, რომ FBI-ის დასკვნა უკვე ჩამოუვიდათ, რომლითაც ფირის უწყვეტობა დასტურდებოდა, რაც იმას ნიშნავს, რომ იარაღი ჩადებული არისო. თუმცა აღმოჩნდა, რომ დასკვნა, რომელიც ამერიკიდან ჩამოვიდა, არა FBI-ის, არამედ სხვა ორგანიზაციის არის. ამერიკის შეერთებული შტატების, რუსეთის და ჩვენი სამხარეულის სადაც სამივე ქვეყნის სხვადასხვა დროს გაკეთებული დასკვნები წყლის წვეთივით გვანან ერთმანეთს, რომ ფირი არ არის დამონტაჟებული. FBI-ის დასკვნა გვაქვს სამსახურის ამერიკიდან. ამერიკის თუ FBI-ის დასკვნა? ამერიკის თვითონ FBI-ში შედის, FBI ამ იმისგან აკეთებს დასკვნებს, ამ ექსპერტიზისგან, სადაც ჩვენ გავაკეთეთ ესენიც. წარმოდგენილია ფირი, სადაც ჩანს, რომ გაჩერების მომენტიდან ჯერ კიდევ მაშინ, როდესაც რობაქიძე ცოცხალი იყო და ამ ფირზე ჩანს, იმ მომენტიდან ვიდრე იარაღი აღმოჩნდა ავტომანქანაში, ფირი არის უწყვეტი, არანაირი მონტაჟის, არანაირი ზემოქმედების კვალი არ ეტყობა. შეიარაღებულები იყვნენ ბიჭები? რა თქმა უნდა, ბიჭებს ვერ ვიტყვი, მაგრამ შეიარაღებულები იყვნენ ეს მოქალაქეები და პიროვნებები. მაგანი ბაზურე, ხოხედავ? პროკურატურის მტკიცებით შინაგან საქმეთა სამინისტროს ყოფილმა მაღალჩინოსნებმა 2004 წლის 24 ნოემბერს ხუტა რობაქიძეს და მის მეგობრებს იარაღი ჩაუდეს. პროკურატურას აქვს FBI-ის დასკვნა, რომელშიც წერია, რომ ფირცხალავას მიერ პროკურატურისათვის წარდგენილი 10-წუთიანი ვიდეოფირი დამონტაჟებულია. პროკურატურის ხარის მოწმეები, რომლებიც ადასტურებენ იმ გარემოებას, რომ იარაღის დაფიქსირება მოხდა არა უშუალოდ გარდაცვალების დროს და გასროლის დროს, რის შედეგადაც გარდაიცვალა ხუტა რობაქიძე, არამედ მოგვიანებით დადგმული სცენარის შესაბამისად. FBI-ის დასკვნითაც არის მითითებულის გარემოება, რომ ეს წარმოადგენს მონტაჟის შედეგად დამზადებულ ვიდეო ჩანაწერს. ხუტა რობაქიძის და მის თანხლებ მეგობრებს ცეცასოლი იარაღი 2004 წლის 23 ნოემბერს არ ჰქონიათ თან და შემდგომში პოლიციის თანამშრომლების მიერ მოხდა ამ იარაღის ჩადება მათ. ხუტა რობაქიძის ოჯახი მოსამართლე დავით მგელიაშვილს პროცესის გაჭიანურებაში ადანაშაულებს. რატო უნდა იდებოდეს? აქ არაფერი გამოსაძიებელი ამ საქმეში არ არის. ეს საზოგადოებისთვისაც ძალიან კარგად არის ცნობილი. ოქროშვილსაც მიუძღვის საკმაოდ წვლილი ამ ყველაფერში. იმ ხრივ რო ის იყო მინისტრი და არც კი დაინტერესდა რა ხდებოდა და რა მოხდა და როდესაც გაიგო, ძალიან კარგად დააფარა ხელი ამ ყველაფერს. ხუტა რობაქიძის საქმეში ბრალდებულების პროცესი 11 იანვარს ბრალდების მოწმეების დაკითხვით განახლდება. ბრალდებულებს გირაო აქვთ შეფარდებული და საპატიმრო საქმეებისგან განსხვავებით, კანონმდებლობით პროცესის სწრაფად დასრულება მოსამართლისათვის პრიორიტეტს არ წარმოადგენს. გურამ დონაძეს, ირაკლი ფირცხალავას, ზურაბ მიქაძეს, მამუკა გვაზავას და დავით იაშულს ბრალად სამსახურებრივი უფლებამოსილების ბოროტად გამოყენება ედებათ.